Porque samen bij het pas om ik op repo. Sergis Turuaga Hlavart. YouTube is de archi Sergis Turuaga Damarse Berlit. Gewoon de Vichueni Temaris. Labrador Retriever in Dora. Robert Schedam Tchuen. We hopen dat het Willis is gewazen. Da? Ide vertigant urtwist ge. Vertobit, Robert Schedam. Doras, samen die schoon in te bi, maar er droogt goed huis op het manet, waar dus plus kartoba. Ah, odiak, momitane, dit gaat iets eigen, argigo. Oorad gebit, zat dat die oude nou, karikris, fu. Harry Odenau Christa, Amidi Fenieria, Amira, Rogorts Redout, Mainz, Mokmedeb, Strevan Deli, Cem Tandora, Uradravit, Strevan Deli, Amidi, Imazerom, Rogorts Redout, Zagli, Energieu, Hassiatzea, Siamonebs, Sirbili. Ha, fu. Hai. Surpasso mego brebo. Kwene klachedout. Patera burtulas, romelit schelchi mausta. Echla. Nachat operatias. Rogor muaps, schuidanes patera. Dora kurat gebit. Kurat gebit. Midi, shadi. Edzi midi, edzi. Edzebe midi, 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 midi. Edzebe, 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 mandu, mandu, midi, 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 midi. Maladets, maladets. Čemu profesori ha? A mi Birogoradski tkari. Ti aluvija, ale Sergi Kahlava, Kruva, Kruto ti Andre, Sirpa so me gobreva. Maladec, maladec, čemu profesor. Anu, ese vaherhet, fu, omec. Ome? Ajgem omec te sirat. Aige moment te sieren. Ager, ager. Ager, ager, ai. Uradrevit. Ager, aige moment te sieren. Ager, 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 ager. Hé, ager, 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 ager. Wat een emotie heb je. Moment te sieren, ai. Ager. Oh, moment. Ah, nu het op. Uchoulet, uchoulet, patara burti arit virpaso megobreboda. Amitomats, ai. Uradrebit. Ah. Ah, midi. Edzi midi. Maladets, maladets. Rogorac pedal. Is mudam zadarirom, zvalši ikneba tu chmeledze, kakucijos chiaruli megobroba, kompanionoba, tako ultvis zadarirom, kakva chalisus. Čujem cina video epsi kundat, virpaso megobrebo, rogor moaks mas, kunda gadagrebi, rogor moaks mas, didi, peva dobis, ფოთლები, დიდი მძიმე ნივთები. Ეხლა შევამცირეთ ყველაფერი და კარგიო. Ну დავასვენებში. Აი, დავასვენებლებიც არიან. Да? Авец. Оча, оча, оча. А. Види. А.
როგორც მოგახსენეთ, ცუფასო მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით თბილისის ზღვაზე. კიდევ ერთი განტვირთვის დღე, ესე იგი ლაბრადორ ტორასთან ერთად. და ესე იგი, როგორც სამთ აღნიშნეთ, არის ხალხი მეტნაკლებად დამსვენებლები და ჩვენაც, ესე ვთქვათ, ზეს ვეფიცხებით და სასიამოვნო ვაღარებთ დროს, თუ ამას სასიამოვნო დროის გატარება ქვია. იმიტომ რომ ცუდას მეგობრებო, რაღაც პრობლემები აქვს ადამიანს ყოველდღიურ ცხოვრებაში და ზემოთ ემატება ეს კორონას კიდე. ხან პიკი არის, ხან მინელდება, ხან ისევ გაჩდება ათასნაირი საშიშროებები და ახალახალი კლასტერები და ვერითებით რაც შეგვიძლია. ამიტომ როგორაც ხედავთ, ხალხი ძალიან ცოტა არის ანაპიროზე. სხვა კარგია, როგორც წინა ესე იგი ვიდეოს დასაწყისში მოგახსენეთ, ესე იგი ცოტა ოდნა უბერავს ხარი, განწყობა მეტნაკლებად არის სასიამოვნო, თუ რამაც ისიამოვნა, ირბინა, რამოდენიმეჯერ კარგად შევიდა წყალში და აბძანები აქვს ახლა დაწექი და იწყება მზე, ასე ვთქვათ. ესე იგი, რაზე მინდოდა შემეჩერებინა თქვენი ყურადღება, ცუფასო მეგობრებო, ყოველთვის ნებისმიერი ძაღლი შეიძლება რაღაც სუნმა გამოიწვიოს, გააღიზიანოს, აღაღიზნოს. დორა, ფუ დორა, დორა ფუ, ჭკვიანად იჯექი. კარგი გოგო, მალადეც, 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 კარგი გოგო, ჭკვიანა. აი ეს დასეირნობს ხალხი, ძვირფასო მეგობრებო, და ყოველთვის ყურადღებით უნდა ვიყოთ, როდესაც ძაღლი გაყვავს, აუცილებელი არის ისი ნივთები ხომ წეღან აღნიშნეთ, რომ გვაქვს წამოღებული. ასევე აუცილებლად თან უნდა გქონდეს თავისი ეს ხვედი, რომ მან მუდმივად იგრძნოს, რომ ის არის ყურადღების ქვეშ. თავისი ეს ცნობილი ჟესტი, რომ დაწეკი, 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 კარგი გოგო. აა, ნუ მოსველებ, იქით დაწეკი. ესე იგი, ცდილობს, რომ რაც შეიძლება ჩემთან ახლოს იყოს და ამ სველი იმით ბეწვით იმედება და კარგი გოგო, კარგი გოგო. მოჩახსენ. გამოიწერეთ ეს არხი, ძვირფასო მეგობრებო. და უამრავ ახალ-ახალ ინფორმაციას მოგაცვლით ცხოველებზე და მათ ხასიათებზე. იმიტომ რომ, როგორც ზემოთ აღნიშნე, შეიძლება ნებისმიერ დროს რაღაც სუნმა გამოიწვიოს ძაღლის გაღიზიანება და ამიტომ ყოველთვის უნდა ვიყოთ ფრთხილად. ზღვაზე ვართ ჩვენ, თუ უბრალოდ ვისეირნოთ აირზე, თუ რაც არის ყოველთვის ძაღლი უნდა გრძნობდეს ყურადღებას და ის სანამ ზრდასრულ, ანუ ესე იგი სადღაც როგორც ვიცით, ესე იგი სრულწლოვან ასაკს არ მიაღწევს, ანუ როგორც ვიცით, ესე იგი ძაღლის ერთი წელიწადი ნიშნავს ადამიანის 7 წელიწადს, ანუ ჭკუის სიდამჯრით და სიდინჯით. როგორც ვიცით, ადამიანი დინჯდება სადღაც
17, 18 წლის შემდეგ, ანუ ესეც სადღაც 3 წლის, 2 წლის ნახევრის შემდეგ უფრო იქნება, რომ ჭუა დამშრალია და გაწონასწორებული ხასიათი აქვს ძაღლს. ამ და სხვა საკითხებზე წვიმასო მეგობრებო, გამოიწერეთ ეს ვიდეო. ტურისტკივილით მინდა აღნიშნო, რომ უამრავ საშინელებებს უყურებენ, უამრავ რაღაც თვეთან ბოდიში და ნაგავ მინდებებს და ნაგავ, ასე იგი ისეთ რაღაც არასასიამოვნო ვიდეოებს და ძალადობას და საშინელებებს უყურებს ხალხი და აი ესეთ რაღაცას შუათა თუ შემოვა და ნახავს ვინმე, ძალიან უკმაყოფილო ვარ ლაიქების ძირფასო მეგობრებო, იმიტომ რომ ესე იგი პასიურობს ძალიან ჩვენი საზოგადოება, უფრო გასაგებია რომ სხვა ინტერესები აქვს, სხვა რაღაც შეხედულებები აქვს, მაგრამ ის კატეგორია ხალხისა, რომელიც ნამდვილად ესე იგი საჭიროებს ესეთ დარიგებებს, ესეთ რჩევებს, აუცილებლად უნდა დაინტერესდნენ და ნახონ. ამას ჭირდება აუცილებლად უფრო სითავების მითითება, უნდა ვაკონტროლოთ ჩვენი ახალგაზრდობა რას უყურებს. სპეციალური პროგრამები არის, რომელიც ესე იგი ინტერნეტში ბრაუზერზე ყენდება და ესე იგი იტოვებს იქ მონაცემებს და ჩვენ შეგვიძლია გადავამოწმოთ თუ რას უყურებს ჩვენი შვილები. ესე იგი, როდესაც პერსონალური კომპიუტერი არის ოჯახში და მუდმივად ახალგაზრდა თავჩარგული არის ამ კომპიუტერში და თამაშობს და ჩვენ შევდივართ მასთან ოთახში, ან კომპიუტერის ოთახში და ის ესე იგი შეიძლება მალავდეს რას უყურებს, უცებ გადადიოდეს სხვა საიტზე და მალავდეს ურთიერთობა ჩვენი ახალგაზრდა თაობა და რას ასევე რას უყურებს და რას საზიანოს, ესე იგი არასაინტერესო სერტი სიტყვით ინფორმაციას იღებს ინტერნეტში ციდან. ანუ ესე იგი, როგორაც მოგახსენეთ ძვირფასო მეგობრებო, გამოიწერეთ ეს სახლი, უჩვენეთ თქვენ შვილებს, ურჩიეთ რომ აქ ჩვენ ისიც არაფერს არ ვიტყვით, რომ მათ არ გამოადგეთ. ეს ლაბრადორ რეტრივერი დორა, მე სერგის ტურვაკა ხლავარ და შემოგვერდი და მარხზე გისურვებ წარმატებებს ძვირფასო მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.